გაიმარჯვებთ თუ არა თქვენს მიერ ჩაფიქრებულ სიტუაციაში. არ აქვს მნიშვნელობა ეს სიტუაცია რა ასეხება პირად, სასიყვარულოს, ფინანსებს, სამსახურს, კარიერას, ზოგადად ცხოვრების სირთულეებს თუ გამოწვევებს. მოკლედ, ნახოთ რა პერსპექტივები გაქვთ და საბოლოო ჯამში რა შეძლებთ თქვენ ამ სიტუაციაში და რას მიაღწევთ. დავიწყებ ეხანდელი სიტუაციის აღწერით და მე გადავალ მომავალში და ვნახოთ რა იქნება. რომ რეზონირდეს ვიდეო, არ დაგავიწყეთ და ლაიქება და კომენტარში თუნდაც გულის დაწერა ჩემთვის. ნახოთ ეხანდელი სიტუაცია და ეხლა რა ეტაპს გადიხართ თქვენ. თქვენი ახლანდელი სიტუაციას რაც შეეხება და მიმდინარე მდგომარეობებს ძალიან ბევრს ფიქრობთ, ძალიან ბევრი მოძალებული ემოციები გაქვთ, შესაძლებელია რაღაცებს დარდობთ, ნერვიულობთ, გიჭირთ საკუთარი ემოციების დაბალანსება და საკუთარ შინაგან სამყაროში გარკვევა. აქ ხედავ, რომ ვიღაცებს პარტნიორული ურთიერთობები ძალიან გაწუხებთ, შესაძლებელია აქ სასიყვარულო ურთიერთობაში ტყუილებიც იყოს, ცოტა ილუზიები, ცოტა გადაჭარბებული შეფასებები, რეალობის ბოლომდე დანახვა არ ხდება, რაღაცა რთული სიტუაციები, ემოციური დაბნეულობები, კრიზისები ბევრია, შეიძლება წარსული გენატრებოდეთ, შეიძლება რაღაცა მხარდაჭერა გჭირდებოდეთ აქ სიტუაციაში, ურთიერთობაში ვიღაცისგან გინდოდეთ, რომ აი მოვიდეს და თუნდაც ემოციურად ორი ტკბილი სიტყვა გითხრათ, თუნდაც მაინც არ არის აქ აუცილებელი ფინანსური მხარდაჭერა გესაჭიროებოდეთ, ემოციურიც საკმარისი იქნება თქვენთვის. ძალიან ბევრს კი ნერვიულობთ და დარდობთ. ვიტყოდ რომ რაღაცა რთულ ეტაპს გადიხართ, აქ წარსული სიტუაციები თითქოს გაშვებული გაქვთ თქვენი ცხოვრებიდან და რაღაც ახალი მომავლისკენ, ახალი გზებისკენ მიდიხართ, მაგრამ დარწმუნებულები არ ახართ ბოლომდე თუ საით მიდიხართ. ხედავ რომ ცოტა ყოყმანობები გაქვთ, ცოტა ეჭვები გაქვთ, ცოტა შინაგანი თავდაჯერებულობა გაკლიათ, ანუ მიდიხართ, მაგრამ ფიქრობთ შეიძლება რომ ისევე იგივე არ დავიმართოს, ან ჩიხში ხო არ შევდივარ, გაქვთ ესეთი შინაგანი წინათგრძნობასავით და ცოტა არ უსმენთ ბოლომდე ინტუიციას, შეიძლება არ გინდათ ინტუიციაზე დაყრდნობა, შეიძლება რაღაცა შინაგანი ხმა სხვა რამეს გეუბნევათ, მაგრამ აი ფაქტებით გირჩევნიათ იმ შევლოთ და ფაქტებს კიდე ვერ ხედავდეთ და იყოს ეს დაბნეული და კრიზისული მომენტები. აქ ასევე ვიტყოდი რომ ზოგიერთ თქვენთაგანი ელოდება რაღაცა საბუთებთან დაკავშირებით ცვლილებებს და ცოტა დროში გეწელებათ ეს პროცესი რაღაც ოფიციალურ დოკუმენტაციასთან მიმართებაში არის პრობლემა და სირთულეები. უფრო მეტად ვიტყოდი რომ ეხლა თქვენ გახართ და ფიქრობთ, ბევრ ქალბატონო სასიყვარულო პარტნიორზე გეფიქრებათ, ერთი ვარიანტია ძალიან ბევრი და აი არ იცით რა მოიქცეთ, შეიძლება ჩიხშია, შეიძლება ტყუილებს შეხედავთ, მაგრამ არ გინდათ ბოლომდე რაღაცეების დაჯერება, არ გეჯერებათ ბოლომდე იმ რეალობის, რასაც ხედავთ. ან იმდენად სტრესულია, რომ აი გულს და ემოციებს კეტავთ და იძახით, რომ არა მე აღარ მინდა ამის მოსმენა. ნახოთ აბა როგორ გამოვხვალთ ამ სიტუაციიდან და რა იქნება თქვენ და როგორ ძლევთ. ფიქრეთ ისევ საკუთარ თავებზე. ოჰო, ძალიან საინტერესოა, ძალიან. ერთი წამით. მოდი გეტყვით, რომ ძალიან თავდაჯერებულები ხართ თქვენ თვითონ, ძალიან აქტიურები, ძალიან ესეთი ცეცხლოვანი ენერგიებს მოიკებთ. აი ხა როგორც გითხარით, რომ თავდაჯერებულობა გაკლიათ და რაღაცებს არ გჯერათ, საბოლოო ჯამში აიღებთ მართვის სადავებს თქვენს ხელში, აიღებთ კონტროლის სადავებს თქვენს ხელში. აქამდე თუ სხვაზე იყავით დამოკიდებული, აქამდე თუ ცოტა სუსტები იყავით, თუ ცოტა დაუცველად გრძნობდით თავს და მხარდაჭერა გჭირდებოდათ, ბოლოს მიხვდებით, რომ თქვენს თავშია ყველა ეს მთელი ეს ენერგია, მთელი ეს ძალა და დაიწყებთ თქვენი თავის აი ხელში აყვანას და ზოგადად სიტუაციებში კონტროლს აიღებთ. მე ვიტყოდ, რომ წარმატების შანსები ძალიან კარგი გაქვთ, ძალიან ძლიერები ხართ, ძალიან აქტიურები ხართ, დიდი გამოცდილება გაქვთ აქ თქვენ ცხოვრებისეული, ბევრი პრობლემა გაქვთ გადალახული, არ აქვს აქ მნიშვნელობა, ზოგი შეიძლება დიდია, ზოგი შეიძლება პატარა, მაგრამ როგორც ესეთი გამოცდილება დიდი გაქვთ იმ საკითხში, რასაც აგვარებთ და რასთვისაც იბრძვით. ბევრი წინააღმდეგობა გელოდებათ, მარტივი არ არის, შეიძლება ყველა თქვენს წინააღმდეგი იყოს, შეიძლება ყველა გეჩვენებოთ, რომ სამყარო თქვენ გებრძვით და რომ ყველაფერი თქვენ წინააღმდეგ არის, მაგრამ თქვენ ყველას წინააღმდეგ მიდიხართ საკუთარი თავის, საკუთარი აზრის დასაცავად. შეიძლება პარტნიორ ურთიერთობაში პარტნიორი მანიპულირებდეს და გეუბნით, რომ ეს ესე არ არის, შენ როგორც ხედავ, რომ შენ ყველაფერს სხვანაირად უყურებ და ესეთი ფრაზები ბევრი იყოს, შეიძლება ზოგადადაც გარშემოყოფებისგანაც სამსახურშიც, რომ ეს მარტივი ესე არ იქნება და ესეთი
როგორ ვთქვა, ჩემ ბოჭავი ფაქტორები შემოდიოდეს, მაგრამ თქვენ ყოჩაღად გახართ და რასაც ქვია, აწვევით თქვენსაც და მიყავთ საქმე ბოლომდე და აჩვენებთ ყველას თუ რაოდენ ძლიერები ხართ, რაოდენ მაგრები და რაოდენ ყოჩაღები ხართ. მოკლედ, თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი გვერდი მეტი მსგავსი საინტერესო ვიდეოს სანახავად. მადლობა ყურადღებისთვის.